საქართველოს პარლამენტის საგზაბხლო სესია დღეს დაიხურება. პლენარული სხდომა 12 საათზე დაგეგმილი, სადაც კანონპროექტებს განიხილავენ. მოგვიანებით კი საგზაბხლო სესია სახელმწიფო ჰიმნის ფონზე დაიხურება. რეგლამენტის მიხედვით საგზაბხლო სესია ივნისის ბოლო პარასკევს იხურება, თუმცა საკანონმდებლო ორგანოს საქმიანობის გაგრძელება რიგარშე სხდომების ფორმატში შეუძლია. სავარაუდოდ რიგარშე სესია დაინიშნება, რადგან დეპუტატების წინაშე ანგარიშით უნდა წარსდგეს პრემიერ-მინისტრი. რეგლამენტით გამოსვლა გუშინ უნდა ყოფილიყო, თუმცა ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე მოხსენება გადაიდო. Мамука Бахтадзе საკანონმდებლო ორგანოში მისვლის ახალი თარიღი კონსულტაციების შემდეგ შეირჩევა.